დადგეს. კიდევ ერთი დემონსტრირებაა საოკუპაციო ძალების მხრიდან და იმ ქვეყნის მხრიდან, რომელსაც აქვს ჩვენი ტერიტორიის 20% ოკუპირებული, რომ ის აგრძელებს არა მხოლოდ სამხედრო ანექსიას, არამედ აგრძელებს პოლიტიკურ ანექსიასაც ჩვენი ქვეყნის. ძალიან გვაღელვებს ის თუ როგორ განვითარდება მოვლენები ოკუპირებულ ტერიტორიებზე. ჩვენ გვაღელვებს ბუნებრივია ეს როგორ აისახება ჯერ კიდევ იქ დარჩენილ აფხაზეთის გალის ტერიტორიაზე ქართულენოვან მოსახლეობაზე. ჩვენ ვაკვირდებით მოვლენებს და ბუნებრივია ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკური მოლაპარაკების გზით ვაპირებთ ამ პრობლემების დარეგულირებაზე ზრუნვას. არის ჟენევის ფორმატი, სადაც მომავალში ეს საკითხები იქნება განხილული. მინდა ხაზი გავუსვა, რომ აფხაზეთის ტერიტორიას ეხლა აკონტროლებს საოკუპაციო ძალები და საქართველოს იურისდიქცია და ასევე საქართველოს ხელისუფლების, ასე ვთქვათ, იურისდიქცია არ ვრცელდება აქედან გამომდინარე, მთელი პასუხისმგებლობა შექმნილ ვითარებაზე ეკისრება საოკუპაციო.